პირველადი ჯანდაცვის როლი სკრინინგული პროგრამების გატარებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. დავიწყოთ იქიდან, რომ პაციენტს, რა თქმა უნდა, პირველი ურთიერთობა აქვს თავის ოჯახის ექიმთან. ოჯახის ექიმმა უნდა მიაწოდოს ზუსტად ეს ინფორმაცია პაციენტს და მიიყვანოს პაციენტამდე ის, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი სკრინინგის ჩატარება დროულად, მაშინ როცა ისინი ჯანმრთელები არიან, იმისთვის რომ მერე არ გამოვლინდეს დაგვიანებული შემთხვევები ავთვისებიანი დაავადებებისა და აქედან გამომდინარე პირველად ჯანდაცვა ძალიან დიდი როლი ეკისრება აი ამ პროცესში. ვიცით ჩვენ, რომ საქართველოში კი არა სრულიად, სოფლიოში, ნუ საქართველოში რა თქმა უნდა, ძალიან დაბალია სკრინინგული მიმართვიანობა, დაბალია ზუგდიდის რაიონში, ისევე როგორც მთელ საქართველოში. სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ 2019 წლიდან ფუნქციონირებს ჩვენი ზუგდიდის სკრინინგ ცენტრი და დღეს მოდიან პაციენტები, რომლებიც დაგვიანებული შემთხვევა დღეს გამოუჩნდათ. ამ შემთხვევაში თუ ისინი ადრე მოსულიყვნენ ჩვენ, ამ შემთხვევაში შეიძლებოდა ამ დაავადებების უფრო ადრეულ სტადიაზე დიაგნოსტირება და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება და ფაქტიურად, როცა ადრეულ სტადიაზე არის გამომრელი დაავადება, ისინი ჯანმრთელები უბრუნდებიან მკურნალობის შემდეგ საზოგადოებას. აბსოლუტურად ყველა სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც შედის პაციენტი, ყველგან უნდა ეუბნებოდნენ იმას, რომ მათ შეუძლიათ გაიარონ სკრინინგული მომსახურება. დღევანდელი ტრენინგის თემა არის ზუსტად სკრინინგული პროგრამების მნიშვნელობა. ეს კერძოდ ზუზუს სკრინინგული პროგრამის მნიშვნელობა, ზუზუს დაავადებების ადრეული აღმოჩენისთვის, საშვილოსნო სკელის სკრინინგული პროგრამის მნიშვნელობა, საშვილოსნო სკელის დაავადების აღმოჩენისთვის და იგივე საშვილოსნო ჯირკვლის კიბოსთან მიმართებაში. მამოგრაფიული კვლევა, ეს არის უალტერნატივო კვლევა არის ზუზუს დაავადებების აღმოჩენაში. და როცა დროულად ხდება ამ დაავადების აღმოჩენა იმ პირველ სტადიაზე, საწყისზე, პრეკლინიკური ფაზა გააჩნია ზუზუს კიბოს 7 წელი. აი ზუსტად იმ 7 წლის განმავლობაში შეიძლება გამოიჭირო ეს დაავადება, სანამ სიმპტომები გაჩნდება, რომელიც იქნება მკურნალობის შემდეგ ადამიანი ჯანმრთელი იქნება ფაქტიურად. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჯანმრთელი საზოგადოება, არის ქვეყნის საყრდენი ძალა. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა ჩვენთვის ოჯახის ექიმებისათვის, ვინაიდან იცით, რომ კიბო არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული და სიკვდილიანობის მაჩვენებლების მიხედვით ერთ-ერთი წამყვანი დაავადება, მით უმეტეს ჩვენი რეგიონისთვისაც არის სპეციფიური პრობლემები. ძალიან მადლობელი ვარ ზუგდიდის სკრინინგ ცენტრის და ორგანიზაცია კარიტასის, შეხური ორგანიზაცია კარიტასის, რომელიც ყოველთვის ჩვენს გვერდით არის, რუნავს ექიმების განათლებაზე და მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე, იმდენად რამდენადაც პრევენცია, დაავადების ადრეულ სტადიაზე აღმოჩენა და სკრინინგების დროული ჩატარება, ადრეულ სტადიაზე დაავადების აღმოჩენის საშუალება, ხარისხიანი ცხოვრების წლებს მატებს პაციენტს და მეტი შანსი აქვს მას იცოცხლოს, ასე ვთქვათ. და ჩვენც ყველანაირად ვეცდებით, რომ დღეს ხვალ მიღებული ცოდნა ჩვენი პაციენტების სასარგებლოდ გამოვიყენოთ. დღეს ამ სკრინინგ ცენტრში ვატარებთ ტრენინგს ონკოლოგიური დაავადებების პრევენციის შესახებ. ტრენინგში მონაწილეობენ სოფლად ოჯახის ექიმები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, მოგეხსენებათ ზოგადად პირველადი ჯანდაცვის საოჯახო მედიცინა. ეს არის ჯანდაცვის სისტემის საფუძველი და იმ ქვეყნებში, სადაც პირველადი ჯანდაცვა არის კარგად განვითარებული, ზოგადად ჯანდაცვის მაჩვენებლები ძალიან კარგია, მოსახლეობის ჯანმრთელობის დონეც დამაკმაყოფილებელია და ოჯახის ექიმებს, ანუ სოფლად ოჯახის ექიმებს აი ამ პრევენციულ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანი როლი და ადგილი უკავიათ. დიდი მიღწევა, როცა სახელმწიფოს შეუძლია ისეთი ონკოლოგიური დაავადებების სკრინინგი, ანუ პრევენცია, როგორც არის სარძევე ჯირკვლის, იქ საშვილოსნო სკელის სკრინინგის, კოლორექტალის კიბოს, პროსტატის კიბოს, აი ამ დაავადებების სკრინინგის ჩატარება, ანუ მოსახლეობისთვის აი ეს ყველაფერი იყოს ხელმისაწვდომი, როგორც ტერიტორიულად, ასევე ფინანსურად, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება. და ამიტომ ამ შესაძლებლობების არ გამოყენება არ არის სწორი. და აი ეს ოჯახის ექიმები არის ზუსტად ის ადამიანები, ესენი არიან ის ადამიანები, ვისთანაც პირველი კონტაქტი
უხდებათ პაციენტებს, ესენი არიან ის ადამიანები, ვინც ძირითადად მოსახლეობის განათლებას ახორციელებენ სამედიცინო საჭიროებებიდან გამომდინარე და ამიტომ აი ეს დღევანდელი შეხვედრა ზუსტად მას ამ საკითხს ეძუნება. დღეს ამ წუთში ამ ტრენინგში მონაწილეობენ ზუგდიდის სოფლად ოჯახის ექიმები და იმედი გვაქვს, რომ გავაგრძელებთ ასეთი ტიპის შეხვედრებს.